ფაბრიკის თანამშრომლები უკვე შემოუერთდნენ საპროტესტო გაფიცვას რესპუბლიკის მოედანზე უკვე 2 საათზე მეტია სარესტორნო ქსელის მომსახურე პერსონალი და ადმინისტრაციის წარმომადგენლები არიან ქუჩაში მიმართეს პროტესტის უკიდურეს ფორმას და 6 საათამდე ისინი იქნებიან იქ სადაც იქნება საყოველთაო გაფიცვა დღეს სარესტორნო ქსელის წარმომადგენლები ამბობენ რომ ახლა მათი მთავარი მოთხოვნა ისევე როგორც საზოგადოების უდიდესი ნაწილის არის უკანონოდ დაპატიმრებული ახალგაზრდების განთავისუფლება და ასევე ხელახალი არჩევნები ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ამბობენ რომ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ქვეყანაში ყოფილიყო უმწვავესი კრიზისი სწორედ ამიტომ ახლა ყველა ფიქრობს რომ იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნება უკან არ დაიხევს საქართველოში გარდაუვალია კიდევ უფრო მძიმე და მძაფრი კრიზისი სწორედ ამიტომ ხალხი უკვე გადასული არის მოქმედებაზე ახლაც უამრავი ადამიანი დგას ქუჩაში დღეს არის პროტესტის 59 დღე და ეს არის უპრეცედენტო პროტესტი რომელიც დღეს საქართველოს მოქალაქეებმა აჩვენეს ახლა ყველა დგას რესპუბლიკის მოედანზე ფაბრიკიდან დაიძრა მსვლელობა რამდენიმე საათის განმავლობაში გადაკეტილი იყო აღმაშენებლის გამზირი ასევე ფაბრიკის თანამშრომლები იყვნენ მისი ბანკის თანამშრომლებთანაც და ახლა ბოლო გაჩერება მათი არის რესპუბლიკის მოედანი 6 საათამდე ყველა იქნება აქ ყველა შეუერთდება საყოველთაო პროტესტი და ახლა ყველა ფიქრობს რომ ერთადერთი გამოსავალი ამ კრიზისიდან არის ხელახალი არჩევნები და უკანონო დაპატიმრებული პოლიტპატიმრების განთავისუფლება. ყველანი ვაპროტესტებთ დღეს დღევანდელ რეჟიმს, თავისუფლება რეჟიმის პატიმრებს, ძირს ჩვენი რუსული რეჟიმი რეალურად. ამას ვაპროტესტებთ ყველა იმისთვის, რომ არ გვინდა ესე ცხოვრება, არ გვინდა ამ ქაოსში და ძველ საბჭოთა კავშირში დაბრუნება, რაღაც სიგიჟესთან გვაქვს საქმე, აბსურდი არის ლეპტოპებით გამოდივართ და ლეპტოპებზე გვიწერია გაიფიცე, იხმაურე, არ ჩვენ არ გვინდა ეგრეთ ცხოვრება. ვიღაცებს სულელები გონივართ, მაგრამ ეგეთ უაზრობაში, ეგეთ სისულელში ყველაზე ლოგიკური და ყველაზე ნორმალური საქციელი რომ ეს არის ზუსტად მაგას ვაპროტესტებთ. აქვთ გავართ იმისთვის, რომ გავერთიანდეთ კიდევ ერთხელ და გავაპროტესტებთ დღევანდელი რეჟიმი. თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად. მადლობა. ვცდილობთ ჩვენი ხელისუფლება რომ ეს აზრი და ეს განსხვავებული ხმები, რომელიც მათ არ აწყობ, ჩაახჩოს, მაგრამ ყოველ ერთ დაკავებული ადამიანზე, ყოველ ერთ დაკავებული ჟურნალისტი იქნება ეს ჩვეულებრივი ჩემსავით საჯარო მოხელე 10 ჯერ მეტი გამოვარს და 10 ჯერ მეტი გაახეს თვალს და დაინახავს მათ ტირანულ რეჟიმს. ვითხოვთ პატიმრების გათავისუფლებას, რომლებიც არიან რეჟიმის ტყვეები, დაკავებულები მშვიდობიანი აქციების დროს, ასევე სოლიდარობას უცხადებთ სამსახურიდან გათავისუფლებულ საჯარო მოხელეებს და ვითხოვთ ახალ არჩევნებს. ამ ქვეყანაში ცხოვრება თითქმის ყოველდღე არის კიდევ უფრო შეუძლებელი და წარმოუდგენელი თუ არაფერი შეიცვალა და მე მჯერა რომ ეს პროცესი რაც ეხა იწყება და არაფერი არ მთავრდება გაგრძელდება მანამ სანამ არ მივახსენებთ ჩვენს ბიზნესს და სანამ არ დაგმოხილდება ჩვენი მოთხოვნები. სათქმელი მოხსის რომ არ გვინდა რუსეთში ცხოვრება, გვინდა თავისუფლება, გვინდა ადამიანის უფლებები, გვინდა დემოკრატია, ყველასთვის, ყველა ქვეყნის მაცხოვრებლისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის ჩვენგან განსხვავებული აზრი აქვს მათთვისაც. უსამართლოდ იჭერენ ჩვენს თანამებრძოლებს, უსამართლოდ ეპყრობიან მათ და მათ უფლებებს არღვევენ ისეთ დონემდე, რომ ანუ ჩვენ სათქმელი ვეღარაფერი ვერ გურჩება და ანუ თან ამას აწარმოებენ სრულიად მოგონილი თითიდან გამოწვეული კანონებით, რომლებიც ჩვენ არ შეგვიქმნია, ჩვენ არ მოგვიწერია ამ კანონებზე ხელი და ჩვენი ხმა ამ კანონების მიღებაში არ ფიქსირდება და ანუ ჩვენ გვჭირდება რომ დაგვითმან გზა. უკვე 2 საათზე მეტია, რაც ყველაზე მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლები, სხვადასხვა პროფესიის ადამიანები დგანან ქუჩაში ორი მთავარი მოთხოვნით, ეს არის ხელახალი არჩევნები და უკანონო დაპატიმრებული ახალგაზრდების განთავისუფლება 6 საათამდე ყველა იქნება ქუჩაში, ხალხი აჩვენებს უპრეცედენტო პროტესტს და მოითხოვენ მათი მთავარი მოთხოვნების დაკმაყოფილებას.